ახლა კი ეს ვიდეო მასალა, რომელიც კითხვებს ბადებს, ვიდეო მასალაში, რომელიც მეცხრე არხმა 29 აგვისტოს ღამით გადაიღო ჩანს ადამიანი დასესხლიანებული სახით. ისი მანქანაში ზის, რომელიც ხეობას ტოვებდა, ჩვენთვის უცნობია ვინ არის ადამიანი, რა დაზიანება აქვს მას მიყენებული ან გადაიყვანეს თუ არა ის საავად მყოფოში. იმედი გვაქვს, რომ ამ კადრებთან დაკავშირებულ კითხვებს შესაბამისი სტრუქტურები პასუხს გასცემენ. Да, ახალი დეტალები ხუთი ახალგაზრდის გატაცების შესახებ ლაფანყურის მცხოვრებლები ყოფილი მძევლების მონაყოლზე დაყრდნობით იმ დიალოგზე ხვებიან, რომელიც მათი თქმით გატაცებულ ახალგაზრდებსა და შეარაღებულ დაჯგუფებას შორის გაიმართა. მეზობლების თქმით დაჯგუფების წევრებმა ახალგაზრდებს თხოვეს საზღვრამდე გაჰყოლოდნენ, შემდეგ კი სახლებში დაბრუნებულიყვნენ. ადგილობრივები ხვებიან, რომ შეარაღებულმა პირებმა თანასოფელებს თანხა და ტანსაცმელიც მისცეს და გაუმასპინძლდნენ კიდეც. გატაცებულთა მეზობლების მონაყოლის მიხედვით დაჯგუფების ერთი წევრი ქართულად საუბრობდა. თავად ფილმ ძევლები კი ორდღიანი დაკითხვის შემდეგ დღეს სახლებში დაბრუნდნენ, თუმცა არც ახალგაზრდები და არც მათი ოჯახები მედიასთან არ კონტაქტობენ. მერიდა ბები იმ დღესაც მე პირადად გითხრა სიმართლე არ მინახია ეს ბავშვები, მაგრამ აი აქ მეზობლებმა თქვეს, რომ რო ჩამოვიდნენ ძალიან კარგად ეპყრობოდნენ, საჭმელსაც საჭმევდნენ, ტანსაცმელიც მისცეს, ერთიო ქართულად ლაპარაკობდაო, სხვებიც კი ლაპარაკობდნენო, მაგრამ კარგად გამართულად არაო. ხო და ფულიც კი გვაჩუქესო, რომ ჩვენაო ოღონდაცაო საზღვარს გადაგვიყვანეთო და თქვენ დაბრუნდით და ამ ფულით იქეიფეთო. აი ესე თქვეს და მე მოისმინე დედიეგა. ეს სოფელში ამან ყველა მაგას ალაპარაკობდა, ესე თქვეს, ესე თქვეს. ვინ იყო ახალი, რომელი ახალგაზრდა ნახეთ? დათო. რას ამბობდა, როგორ გიქცეოდნენ? აი, ცუდად არ გიქცეოდნენ და წაგვიყვანესო და გამობიშეს, არაფერი, არაფერი მას ისეთი არ უთქვია. ან მე რატო, მე რატო უნდა მეკითხა მე რაში? კი მაინტერესებდა, მაგრამ ვინები იყვნენო, რა თქვა დათომ თვითონ? არ იცოდა თვითონაც. არ იცოდა, არ ვიციო. ანუ საზღვრამდე მომიყვავითო და მე ხო, მე და თავისუფლები ხარ თუ გექცეოდენ ინვალე თუ ვაჭამესო. ვაჭამესო, კარგაცო და არაფერი მეტია. არ არაფრადის. იმათ ჩვენი ინტერესი არც არ ქონდა, რომ სპეციალურად არიყვნენ, იმიტომ რომ ჩვენ დავეკატე მე თუ. და რა სწვებიან თუ გაქვთ ინფორმაცია? და პრეცისეთ რაც აქამდე ვიცოდით იმას 17 კაციანი ჯგუფი იყო აიყვანეს აქ სოფლიდან 3 კილომეტრში და წაიყვანეს ზევით მიყავდა უნდა გადასულიყვნენ საზღვარზე. ეს 17 კაციანი ჯგუფი ვინ იყო? სადაურები იყვნენ, რას ამბობენ? ნუ აიძახიან ჩეჩნები იყვნენ, ესე იძახიან. ანუ გატაცების ვერსია არის, რას ფიქრობთ? ამათი გატაცება მაგათ უბრალოდ ამათ დაინახეს ალბათ, ესენი რომ მიდიოდნენ ზევით და მაგის გულის წაიყვანეს, რომ არ გახმაურებული იყო რა ჯგუფია, მეტი არაფერი მაგათი რაც ძევლა დაყანა და რაღაც მაგათი ან დახოცვა რაღაცა ერთი არ ამგონია. მოქცევით ეპყრობოდნენ ძალიან კარგად. ეპყრობოდნენ ძალიან კარგად. მშობლები რო არ ეპყრობიან შვილებს, ისე ეპყრობდნენ ისინი მაგ ბიჭებს რა. ეხლა თვითონ ამ ახალგაზრდების ოჯახის წევრები რატო არ გამოდიან ჟურნალისტებთან კონტაქტი? ალბათ გავრცელებულები არიან, ჟურნალისტებთან კონტაქტი არ იქონიოთ. თვითონებისგან? ვისგან? ამა ვისგან იქნება? რომ ერთ ბავშვები გამოუშვეს ამობე სოფელში, იმასაც ამბობენ, რომ კარგად მოექცნენ, იმასაც ამბობენ, რომ ფულიც აჩუქეს და მე არ მინახია ეგენი. აი ეს მე შემიძლია თქვა. ანუ გადაცებულები არ იყვნენ სოფელში, ამას ამბობენ, ხო? კარგად ექცეოდნენ? კარგად ექცეოდნენ სოფელშიო, სოფლის ხალხი ამობს ამას და რა ვიცი, აბა დაბრუნებასაც უპირებდნენ, რომ უკან გამოუშვებდნენ. ეგაა. რამდენ ადამიანს ყავდა გატაცებულიო თუ? ეს არ ვიცი, ეს კი არ გამიგია, რამდენს აყავდა გატაცებული. რაც შეეხება ფულის ჩუქებას, იმასაც ამბობენ, რომ ფულის ჩუქეს, რომ დახვალთოთ შეიძლება დაგიეთო. ერთიო ქართულად კარგად ლაპარაკობდა, სხვები ვერ ლაპარაკობდნენ ქართულად.